ეული და ასოციაციის საარჩევნო პროექტების კოორდინატორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ვიდრე კიდევ ერთი სტუმარი შემოგვიერთდება გადაცემაში, მინდა შეგახსენოთ, რომ ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილმა პრეზიდენტობის კანდიდატმა სალომე ზურაბიშვილმა დღეს ამომრჩეველთან შემაჯამებელი შეხვედრა ჩაატარა. კომენტარები გაკეთდა, რა თქმა უნდა, მართველი გუნდის მხრიდან, მათ შორის ქართული ოცნების თავმჯდომარემ ბიზინა ივანიშვილმაც გააკეთა რამდენიმე აქცენტი სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით. მათ შორის მან აღნიშნა, რომ ის მოხიბლულია ძველი ქართული აქცენტით, რომელიც სალომე ზურაბიშვილს აქვს და რომლის გამოც ხშირად მას ოპონენტებიც აკრიტიკებენ. გარდა ამისა, როგორც უკვე გითხარით, რამდენჯერმე გადაცემის განმავლობაში შეგვიძლია ამას დავარქვათ დღის ფრაზა: სუსტი მამაკაცები ებრძვიან ძლიერ ქალბატონს. ეს იყო ირაკლი კობახიძის ფრაზა, რომელიც ძალიან მოეწონა თავად პარტიის თავმჯდომარეს და მანაც გაიმეორა ეს ფრაზა. შემოგვიერთდა ლევან გოგიჩაიშვილი, ქართული ოცნების წევრი. მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოკლედ, ბევრი რამე მოვისმინეთ, სხვათა შორის ოპოზიციისგან მრავლად დღეს გადაცემაში ქართული ოცნების წინააღმდეგ. ევროპული საქართველოც და ნაციონალური მოძრაობა, თქვენი ძირითადი ოპოზიციური ძალები დარწმუნებულები არიან, რომ დამარცხებული იქნება თქვენს მიერ მხარდაჭერილი პრეზიდენტობის კანდიდატი ამ არჩევნებში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. ერთი რამის თქმა მინდა, რომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ 2020 წლისთვის ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო არ იქნება მთავარი ოპოზიციური ძალა და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ის ადამიანები, რომლებიც თქვა ოპოზიციურ სპექტრში არიან, შეძლებენ თქვა რაღაცნაირად კონსოლიდაციას და თქვა რაღაც ესეთი კვალიფიციური პასუხისგებლიანი ოპოზიციური ფრონტის თქვა გაჩაღებას, თუნდაც ან ოპორინირებას გაწევას ქართული ოცნების მიმართ. იმიტომ რომ ამ ადამიანების შეხედვარე, ამ წარსული შეხედვარე ძალიან ძიმეა ხოლმე და ძალიან რთულიცაა. ეხლა ყოველ ჯერზე ამ ადამიანების ზე ამ განაცხადებებზე რაღაცა კომენტარები გააკეთო, ხო? ეხლა ჩვენ ძალიან უსმენდი ხა მე თავიდან ბოლომდე ამ ადამიანის გამოსვლას სააკაშვილის სკოლის. ეს არის ჩემი აზრით, არ მინდა ხოლმე რაღაცეების სიტყვები ვიხმარო, იმიტომ რომ რაღაცა სიტყვა უკვე თავის ამოწურა საზოგადოებაში, მაგრამ ეს არის უბრალოდ სხვა შეფასება არ არსებობს. ეს არის უბინძურესი ადამიანი, ეს არის ადამიანი, რომელიც არის ყველაფერზე მკადრებელი და მე დარწმუნებული ვარ, რომ უკვე საქმეც იქნება დაწყებული იმ ჩანაწერებთან დაკავშირებით და ბუნებრივია, უნდა დადგინდეს ხო ავთენტურობა, ხმა შემოწმდეს. მე დიდი იმედი მაქვს, რომ იმ ქვეყანაში, სადაც ახლა ის მისი ბიძა იმყოფება, აუცილებლად მოხდება ამ ადამიანის დაკითხვა. მანამდე რომელ ასეთ ჩანაწერზე დამთავრებულა გამოძიება? აი, ევროპული საქართველოს. მოდი დავამთავრებ რა, მოდი ქალბატონო, ამა რა. ეს არის ადამიანი, რომელიც ძალიან დიდი ბოროტების, ანუ გარდა იმისა, რომ არაადეკვატურია, შეურაცხადი არის, ამავდროულად არის ბოროტმოქმედი ადამიანი. ეს არის, როგორ გითხრათ, ყველაფერზე წამსვლელი ადამიანი, ესე ცინიკოსი ადამიანი, რომელსაც შეუძლია ყველაფერზე ილაპარაკოს, აი როგორ ბედნიერი იყო, ხო, როგორ არაადეკვატური იყო. ეს მხოლოდ ცოტა შეურაცხადი ადამიანებს ახასიათებთ ხოლმე ესეთი რაღაცეები, მაგრამ ეს ყველაფერი, ეს მისი მაუნებლობა, ეს ყველა შედეგი, რასაც დღეს ჩვენამდე ვიმკით და ჩვენ ძალიან დიდი ხანი მოვიმკით იმ ბოროტებას, რაც სააკაშვილმა ამ ქვეყანას გაუკეთა, ეს ისეთი არა არის, რომელსაც ძალიან დიდი დრო ჭირდება, რომ ადამიანები გადაახარშონ, გამოვიდნენ ამ მდგომარეობიდან, რომ ეს ყველაფერი აიტანონ და გაუძლონ, ხო? ბატონო, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ რომელი ისა დიდი არა და რომელი, ასე ვთქვათ, უარყოფა საზოგადოების მხრიდან პარლამენტში, თქვენს შემდეგ ხედან საკრებულოში, თქვენს შემდეგ ხედან ყველა კოლევებში, თქვენს შემდეგ არიან. მესმის, ეს მოცემულობა არის. ჩვენ ეს არის უბრალოდ დემოკრატიის ფასი, რომ ნუ არიან ეს ადამიანები, ხა თქვენ ეჭიხوار გეპარება და ამას შეგიძლია ძალიან მარტივად გადაამოწმოთ. მას შემდეგ, რაც მეორე სოფლიო ომი დამთავრდა, ძალიან ბევრი ადამიანი იყო ფაშიზმის მომხრე და თქვათ იმ შემთხვევაში, თქვათ რაღაცნაირად, რომ მეტი დემოკრატიულობა ყოფილიყო, შეიძლება გაცილებით უფრო მძიმე სურათი ყოფილიყო, ხო, იგივე დასავლეთ გერმანიაში, იმიტომ რომ ეს ადამიანები არსებობენ. ჩვენ გვესმის ეს მოცემულობა,
მაგრამ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ის, რომ ეს ადამიანები არიან ძალიან, ანუ არ არის ეს ის რაოდენობა, თავრია ჩვენ ამ ადამიანებს არ მივცეთ პროვოკაციის საფუძველი, არ მივცეთ დესტაბილიზაციის საფუძველი, რაც არის თავარი ამოცანა ხაკა. საან კარგად ესმის სააკაშვილს და მის ბანდასაც, რომ ისინი ვერასოდეს არჩევნებით ვერ დაბრუნდებიან. ეხა თქვენ ძალიან ციფრი თქვით, ხო, რაღაც 24000 პატი მარიო. 26 როგორც. თუ ანალიზ გაუკეთებთ იმ 9 წლიან პერიოდს, ანუ ადამიანი, რამდენი ადამიანი დააპატიმრეს და თქვა საპროცესოთი გამოვიშოს. როგორ, 300000 კრიმინალი ცხოვრობს ამ ქვეყანაში? ანუ ყოველ ოჯახში ერთი კრიმინალია, ხო წარმოგიდგენიათ რასთან გვაქვს? ეს ადამიანები არ ერიდებოდნენ ადამიან, თქვენ გვახსოვს ხო მათი ერთი წარმომადგენელი ჩეორა თაქთაქიშვილი პირდაპირ ადებდა, დიახ, საქართველოს არის კრიმინალური ქვეყანა, ქართული ხალხი არიან კრიმინალური მენტალიტეტის მატარებელი ხალხი და ნუ დღეს ვნახეთ ხო მისი ბიზნის მიერ შემკული ჩვენი ერის წარმომადგენლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, აუდიოფარული აუდიო ჩანაწერების აგენტურობის და ნამდვილობის მარჯერათ ამის ბატონი ჯერათ. მე ხო არ მითხავ თქვენთვის რომ არაფერს ამჯერა მეთქი. მე გეუბნებით ეხა არის როდესაც არის საკითხი, არის როდესაც კონტექსტი არის ამოგლეჯილი და არის კონტექსტორი. მე არასდროს არ შემიტანია იმათ ხმებში ეჭვი. ასეთ ის ადამიანებს მე როდის მე მითქვამს რომ არის მასტიხმები არის საუბრის იქნებ ესე დამონტაჟებული ხო და მაღაზია საუბარი როგორმე დაამონტაჟო ხა საქართველოს აი როგორმე დაამონტაჟო საქართველოს გინება ხო ის ხო დაამონტაჟეს ომეგა ჯგუფთან დაკავშირებული თქვენ ხო ამბობთ რომ დაამონტაჟეს შეიძლება აი იყო აი ისევე დაამონტაჟეს ხო და მაგას გეუბნებით ხა ეგ ხო აღქმაზე არის ანუ ჩემთვის დამაჯერებელი იქნება ის ისიკი ერთნაირი სურვილით ერთნაირი აღქმაზე და მოთ ასე ვთქვი მესმის ხა თქვენი ქალბატონო ემა მოდი თამაში არ შევიდეთ. გამოიწიებს ქართული ოცნება ყველა ასეთ. აუცილებლად ეგრე მოხდება, იმიტომ რომ არჩევნების ბერე ძალიან ბევრი ამის შეიცვლება და დამოკიდებულება პარლამენტის როლით თვითონ იმ საკითხებზე მიბრუნება. თქვენ უფიქრობთ, რომ ეს საკითხებს აქ ვინმე რამეს გაატარებს და არ მიუბრუნდები და მართლა ისეთ რა საკითხებს მიუბრუნდებით? ისიც გითხარით, აი მაგალითად რას რო ვიცოდეთ. მოდი გადავიტანთ რა ძალიან მოხდა. რა ნუ გავექცევით. ნუ გავექცევით ეხა იმ იმიტომ რომ ეხა 28 ოქტომბერია სხვა რეალობა. იმ საკითხებს მოდი დაუბრუნდეთ არჩევნების მერე. და მე გამოჩდება ხო მართლა ვინ ვისი გამკეთებელია ვის რისი შემოწმებელია მაგრამ ეს ხო არ არის ვიღაცა თქვა რაღაცა ორი გზაბნეული ადამიანისთვის ეს არის ყოფილი პრეზიდენტი მისი ბიძა ყველა მოიცით მათი რესურსები მათი შესაძლებლობები მათი გაკეთებული მოდი საზოგადოებას მივანდოთ მე პირადად გეუბნებით რომ ღრმად ვარ დარწმუნებული რომ ამ ბინძურ თავებში ესეთი რაღაცები იხარშება და ჩვენ არა ამას აკეთებენ ეს ადამიანები ამას აკეთებდნენ 9 წელი ტერორით სიძულვილის მართვითა და ამას გააგრძელებენ თუ მიეცათ საშუალება მაგრამ ჩვენი ამოცანა არის რომ ეს ადამიანები არ დავაბრუნოთ ღუმელთან არ მივცეთ საშუალება დესტაბილიზაციის საშუალები თქვა პროვოკაციების საშუალება აქვთ ამ ადამიანებს მცდელობა მცდელობა რა თქმა უნდა სადარიან გამოვლენილები და სადარიან დასჯილები თუ კი ვიღაცას ეხა მე რომ დაურეკო ვიღაცას და ვუთხრა რომ ახლა მე და შენ უნდა გადავკეტოთ ქუჩა და ბარიკადები მოვაწყოთ ვინმე მაპატიებს ბატონებს რა ეს მაინტერესებს თუ კი მსგავს ფაქტებს აქვს ადგილი ბატონ არ არიან გამოვლენილები ქმედებაში არ არის ეს განხორციელებული ჩვენ გვესმის რომ საუბრები არის სურვილები არის აქეთკენ ყავთ თუ თქვენ ამას ვერ ხედავთ მე არ მგონია თქვენ რომ ამას ვერ ხედავდეთ ამიტომ ამეზეა საშუალება რომ თქვა მათი მცდელობები ხო იყო მათი მცდელობა ხო იყო 19-ში 20-ში 21-ში გამოსულიყვნენ ქუჩაში და დამდგარიყვნენ თქვა 28-მდე და თქვა ეს პროცესები მაგრამ მათ არა აქვთ ლეგიტიმაცია მათ არ უჭერს ისეთი რაოდენობა ადამიანების რომელიც იქნება კრიტიკული ისინი ცდილობენ ბოლო ორი თვის განმავლობაში ყველანაირი მეთოდის გამოყენებით და ეხლა რა კამპანია საწარმოებს ხო რუსთავი ორი და ნაციონალური მოძრაობა ეს არის უბინძურესი კამპანია ესეთი რამეს ადამიანები ღირსების მატარებელი ადამიანები არ კადრულობენ ესეთ რაღაცებს, რასაც ისინი კადრულობენ. ზუსტად უღირსი, ზნედაცემული და ფსკერზე დაცემული ადამიანების აქციელია ეს. ჯერ რა სიტყვებით ილაპარაკა, რა სიტყვებით მოიხსენია სალომე ზურაბიშვილმა? ამ სალომე ზურაბიშვილი, აი მართლა აი ამ ბოროტმოქმედმა ადამიანმა აი წარმოგიდგენიათ ან თავი ყოველას გადაწვდა, ხო, ყოლა ლანძღა, ყოლა წარმოგიდგენიათ ეხა ეს ჯგუფი ეს გაბოროტებული ჯგუფი ეს ერთი მუჭა ჯგუფი რო უცებ აღმოჩნდეს ისე ქვეყნის სადავეებად ნუ ალბათ რა ტყავით ალბათ რასაც ფიქრობენ რომ ვერ გააძრეს ალბათ ორ ტყავს გააძრობენ ხო ადამიანებს ანუ ერთჯერ გააძრობენ და მერე კიდე გააძრობენ რასაც შეძლებენ ხო ამას ფერი დამო ხო და მაგაზია საუბარი ხა თქვენ როგორ ფიქრობთ თქვენ როგორ ფიქრობთ ეს პროვოკატორი ადამიანი რო ამას რა მნიშვნელობა აქვს ბატონებან მე რას ფიქრობ რას ხედავთ იმაშია საქმე რას ამბობს თქვენი პარტიის ლიდერი იმაშია საქმე გამოდის და იმ ადამიანებს მიმართავს ვისაც შესაძლებელია ამ 6 წლის განმავლობაში გაუძროვ და იმედები
თქვენივე კლება თუ არ ვიცი რომელი კლებაა რომელიც ხატყობს და ყველა კლება ამას ხატყობს რომ გადაუწყვეტელი იმედ გაცნობული ამომრჩეველია ძალიან ბევრი. მესმის ახლა ჩემზე კარგად თქვენ ამას ვერ გძნობთ. იმიტომ რომ მე მაჟორიტარი ვარ და ძალიან კარგად ვიცი განწყობებ ძალიან კარგად არ ვისურვებდი ნამდვილად თქვენს ადგილას ყოფნას მაშინ. არ მე არ ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ მე ზუსტად პასუხისგებლობის აი ამ განწყობებს. რა თქმა უნდა გძნობ ამ განწყობებს და პასუხისგებლობასაც გძნობ და გეუბნებით რომ ყველაფერს აკეთებს ქართული ოცნება და იმისთვის რომ ეს მდგომარეობა გაუმჯობესდეს ჩვენს ქვეყანაში და თქვენ მე არ დაგეთანხმებით იმაში რომ არაფერი არ კეთდება ამ მიმართულებით. ჩვენ ამ პასუხისგებლობას გძნობ და ეს გამოშდება 20-ში. მოდით გავაკეთოთ. ივანიშვილმა თქვა, რომ უნდა გააქტიურდესო ვერტიკალი. მე იმიტომ მოვდივარო აქო, რომ ჩემი მთავარი უპირატესობა კანიოკიო, ასე თქვა, არის მენეჯმენტიო. მენეჯმენტი არის გასააქტიურებელი, დასალაგებელი, როგორც ჩანს ქართულ ოცნებაში. მე ხვარ გეუბნებით ქალბატონოემა, რომ რა პრობლემები არ არის და ამ პრობლემებს ჩვენ ვერ ხედავთ და არ გვინდა ამ პრობლემების გადაჭრა. ეს პრობლემები არის ჩვენ ხელისუფლებაში, ეს პრობლემები სულ იქნება. ეს პრობლემები მარტო ჩვენი პრობლემაც კი არ არის, ჩვენი საზოგადოების პრობლემა და ზუსტად ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა, რომ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს პრობლემები გადაიჭრას. ეხლა ზოგი თქვა კრიტიკაა, ზოგი სამართლიანია, ზოგი უსამართლო არის. ჩვენ ძალიან თვითკრიტიკულები ვართ, ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ პრობლემებს. სახელმწიფო სტრუქტურებში ჩვენ კარგად ხედავთ მართლობელობას. ძალიან ბევრი პრობლემა არის. მოდით ვისაუბროთ ამ ორში არჩევ ადამიანების ხედან ახლა ტელევიზორსა და ვიღურებენ უნდა გააკეთონ არჩევანი, ხო? ხო და უთხრათ კონკრეტულად რას ხედავთ? იმასვე ხედავთ, რასაც ჩვენ ხედავთ? რა თქმა უნდა. ჩვენ ხედავთ პრობლემებს. ფარცხალაძეს როგორ პრობლემებს ხედავთ? ჩვენ პრობლემებს ხედავთ მეთქი ხა ქალბატონოემა, ხა თქვენ რა გინდათ რომ აქცენტირება გააკეთოთ რაღაცა ყველაზე მწვავე იმაზე თუ რა ვერ ხვდები? ჩვენ ხედავთ აღიარებს პრობლემას და დარწმუნებული ვართ რომ ჩვენ ამ პრობლემებს გადავჭრით. ჩვენ გვაქვს ეს რესურსი. ჩვენ გვაქვს რაც თავარია დემოკრატიულად ქვეყნის მართვის რესურსი. ეს არის ზუსტად დემოკრატიის ფასი. ესეთი პრობლემები ეს საკითხები ყველა საზოგადოებაში არის. ჩვენ ხო არ გაურბივართ ამ პრობლემებს, ჩვენ ხო არ ვცდილობთ რომ ეს პრობლემები მიუჩქვალოთ. ჩვენ ხო საუბრობთ ამ პრობლემებზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, აქ დისკუსიები იმართება. მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ საკითხზე საპარლამენტო მოსმენები გამართება, გამჭირვალე იქნება ყველა პროცესი. ესე მუშაობს დემოკრატია და არა ისე როგორც მუშაობდა სააკაშვილის დროს, როდესაც მის პირად ახირებებზე იყო დამოკიდებული და სამართალი საერთოდ არ არსებობდა, არ არსებობდა პროკურატურა. ჩვენ ხო თანხმდებით რომ ჩვენ გვჭირდება კეცებულებები, ჩვენ ხო თანხმდებით რომ დამნაშავეს კეცებულებების ერთობლიობის გარეშე ციხეში ვერ სავსებთ. თქვენ რა გინდათ რომ ეხა სადღაც ვიღაცამ ტელევიზორში რაღაცა თქვას და მეორე დღეს მივიდეს ეხა პოლიცია და ბორკილები დაადოს? ესე არ მოხდება. გაინტერესებთ რა მინდა? მე მინდა თავისუფალი ქმედით უნარიანი პროფესიონალებით დაკომპლექტებული პროკურატურა, რომელიც საქმეებს თაროზე კი არ შემოდებს, ხო? ზუსტად ეგ მინდა ჩვენ. ტორდია საქმესთან დაკავშირებით ყველაფერი თვალსაჩინოა და სახეზია. თქვენი ვიცე-სპიკერი ითხოვს რომ ამ საკითხთან დაკავშირებით გამომძიება გაქვს ეს პასუხი. არ მინდათ ან თს რას ნიშნავს? ანუ მე თქვენ ვფიქრობთ რომ მე პროკურატურა ერთი ვარ? არ არის რა თქმა უნდა. არა, მართლ გულს გულისხმობ. ხო და მაგას გეუბნებით ქალბატონოემა, ჩვენ ამ საკითხებს მიუბრუნდებით, ჩვენ ამ საკითხებზე ვისაუბრებთ. ძალიან ბევრი კრიტიკული საკითხის განხილვა მოხდება პარლამენტში და ძალიან ბევრ კითხვებზე საზოგადოება პასუხს გაიძგებს, მაგრამ ჩვენ არც იმას ვაპირებთ, რომ მტკიცებულებების გარეშე მე ვამ ხომ განზოგადოებულად ვსაუბრობ. მე ზოგადად პრინციპზე ვსაუბრობ, ჩვენ იმ სტანდარტზე ვსაუბრობ, რომელიც დავამკიდრეთ, რომ ადამიანი თუნდაც აი სააკაშვილი რო იყოს, ან თქვა ნებისმიერი სხვა დამნაშავე რო იყოს, ხო? სააკაშვილს ეხლა რამდენი რაზე აქვს ხო ბრალი წაყენებული? იქ სადაც მოხდა მტკიცებულებების შეგროვება, თორე ის რაც ამ ადამიანმა ბოროტება ჩაიდინა, ალბათ რამოდენიმე საუკუნე არ ეყოფა ეს სასჯელები რო შეკრიბო. ჩვენ არ გამორიცხავთ შესაძლებელი ბოროტება ჩადენილია, მაგრამ ჭირს მტკიცებულებების. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ქალბატონოემ. ფუნდის მოქმედ ან ყოფილ წევრებთან დაკავშირებით. ნებისმიერ ადამიანის მიმართ შესაძლებელი ამ ადამიანის მიმართ ეჭვი არსებობდეს, მაგრამ მტკიცებულებათა ერთობლიობა არ იძლეოდეს იმის საშუალებას, რომ სამართლიანი სასამართლოს პრინციპიდან გამომდინარე ეს ადამიანი თქვა მაღალი თქვა გონიური ეს მიღმა არსებული რაღა მტკიცებულებების ერთობლიობით მოხდეს სასჯელო ხსულების დაწესებულებაში. ეს არის ანაბანა დემოკრატიის და სამართლიანობის, რომ ჯობია თქვა ერთი თქვა
ათასი დანაშავე დადიოდეს ქუჩაში, ვიდრე ერთი აუდიტის დასკვნა თორდიას საქმეზე, აუდიო ჩან ვიდეო ჩანაწერი იმდენი აუდიო მაინც თქვენ ერთი საქმის ერთი საქმე თუ არის ჩვენ თუ ანუ ჩვენ თუ ის მოვახერხეთ რომ თქვა მხოლოდ ერთი საქმე არის ერთი ერთი არის მხოლოდ ერთი საქმე და ამიტომ ჩვენ ძალიან ბევრი საქმეა თაროზე შემოგვიგონებული ბატონო ადამიანის პრეზუმციას რა უდანაშაულობის მე მესმის რომ თქვენი უფრო თამამი ხართ თქვენ განცხადებაში მე პოლიტიკოსი ვარ არჩეული დეპუტატი ვარ მე მეტი პასუხისგებლობა მჭირდება რომ ადამიანს რომ კონკრეტული საქმე დაბრალდეს მე მზღუდავს უდანაშაულობის პრეზუმციის სტანდარტი ანუ მე ისე ვერ ვისაუბრებ ვერავის მე არ მისაუბრე იმ ჯალათებზეც სახელები და გვარები არ მითქვამს იმ ადამიანებზე იმ საკითხებზე სადაც თქვა ვერ უმტკიცებ ჩვენ ხო განზოგადოებულად ვსაუბრობთ ჩვენ ხო სტანდარტებზე ვსაუბრობთ და მეტი აქ არაფერი არ არის მე თქვენი გულისწუხილი მესმის მე იმ მეცაც გეტყვით ის რომ თქვა რაღაცეებზე პასუხები არ არის გაცემული ეს პარლამენტის ბრალიც არის იმიტომ რომ ჩვენმა პარლამენტმა ვერ მოახერხა რომ პარლამენტი ყოფილიყო ამ იმიტომ ვერ მოახერხა რომ ვერ მოახერხა არისო კოორდინაცია არ ვიცი რა იყო რა შეიძლება ზოგს არა გააზრებული თავის ფუნქცია ზოგი შეიძლება არა მაგრამ ეს ყველაფერი შეიძლება ჩვენ ამ ხოდი გეუნები არ არის რომ გულში კრიზისი არ არისო მოდით ესე გავაკეთოთ რა მე ჩვენ კრიზისი არ არის ის ადეკვატური სიტყვა იმ რეალობის თქვათ რაც არის ხო არის თქვათ პრობლემები არის სხვადასხვა საკითხებზე შეუთანხმებლობა არის ხედვებში განსხვავება რაღაც საკითხების მიმართ არ არის ეს მოხრუჭი ბატონო არ არის იმიტომ რომ პარლამენტი ეს არის კონსენსუსის ადგილი პარლამენტი არის ადგილი სადაც ადამიანები უნდა შეთანხმდნენ იმიტომ რომ პარლამენტში ადამიანები წარმოადგენენ სხვადასხვა ჯგუფების ინტერესებს ეს არის ბუნება პარლამენტის თელ მსოფლიოში პარლამენტარიზმი ამ პრინციპზე დგას ეს არ არის მოხრუჭი მუხრუჭი არის ის, როდესაც ერთი დიქტატით იმართება და ყველა რაღაც ესე რობოტებივით აქეთ ხან აქეთ ეტყვიან, წადი იქით წამოვლენ. აქ პარლამენტი ეს არის კონსენსუსის ადგილი. კონგრესი დგას კონსენსუსის იდეაზე. მთელი პარლამენტარიზმი დგას კონსენსუსის იდეაზე. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ქალბატონო ემა, მე ვხედავ ამის პოტენციალს დღევანდელი მოწვევის ამ მოწვევის პარლამენტში, რომ არჩევნების მერე ძალიან გააქტიურდება პარლამენტი, ძალიან გააქტიურდება პროცესები პარლამენტში, რაც არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი დემოკრატიული პროცესების განვითარებისთვის. მე ამის პოტენციალი გვაქვს, ამის შესაძლებლობებს ვხედავ, ჩვენ ისეთი საკითხი პარლამენტო არჩევნების მე ამის აუცილებლობას ვერ ვხედავ, იმიტომ რომ პოლიტიკური კრიზისი გამომდინარეობს სხვადასხვა ფაქტორიდან, ეს არის კონსტიტუციაში გადაწერილი, თქვა, ეგ ბიუჯეტის არ დამტკიცება იქნება ეს თუ სხვა რაღაცა. მე თქვა, ნუ მომავალი 6 თვის ეს გამორიცხულია. იმიტომ რომ პრეზიდენტის ესე წერია, რომ 6 თვის მერე არ მოხდება, თქვენ იცით, რომ ახალი კონსტიტუცია შევადა. Ну, აი ძალიან ბრიყვები არიან ეს ადამიანები, როდესაც საუბრობენ რაღაცა კონსტიტუციაში, რაღაცა ცვლილებებს შეიტანენ, მინიმუმ ორი მოწვევის პარლამენტი გჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობით, რომ ანუ 8 წელი გჭირდება, რომ ერთი ცვლილება შევიდეს კონსტიტუციაში. ანუ ეს დემაგოგია, ეს პოპულიზმი, გასაგებია ეს დაუტოვოთ საზოგადოებას გადასაწყვეტად, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ გვზნობ პასუხისგებლობას მე პირადად ლევან გოგიჩაშვილი ამას გზნობ მე მინდა რომ ჩემი დეპუტატობა იყოს კარგი პარლამენტარის დეპუტატობა მე ვხედავ პრობლემებს ჩვენ ვაპირებთ ამ პრობლემებზე ღიად საუბარს ჩვენ ვაპირებთ ამ პრობლემების გადაჭრას ეს არის ისეთი რამეა რომ ვერაზოს ვერ იტყვი რომ აი ეს აღარ არის პრობლემა და მოდი წამოვწეთ ახლა მხართეზოზე და ახლა მინდოში გავგორდეთ და რაღაცა ეს გამორიცხულია ადამიანის ყოველი დღე ან ახალი სიხარული მოაქვს ადამიანის ხორებაში ან ახალი პრობლემა. ამიტომ ეს ამოუწურავია. კარგი, ნახოთ ბატონ ლევან იქნება თუ არა ქართული ოცნებისთვის სიხარულის მომტანი 28 ოქტომბერი. გინდათ გავაკეთო ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ძალიან მოკლედ. დიდი მადლობა. მე მეკონა პროგნოზს აკეთებდით. არა, შეფასებას გავაკეთეთ. რა თქმა უნდა, ჩვენ დარწმუნებული ვართ ჩვენი კანდიდატის გამარჯვებაში. ჩვენ მე ვფიქრობ, მე მაქვს ეს მოლოდინი, რომ შესაძლებელია ეს პირველივე ტურში დამთავრდეს, იმიტომ რომ ბოლო პერიოდმა ძალიან გაზარდა სალომე ზურაბიშვილის ხარდაჭერთა ციფრი, იმიტომ რომ ძალიან დიდი კონსოლიდაცია მოხდა და ყველამ დაინახა ის საფრთხე, თქვათ, რაც ემუქრება საქართველოს ნაციონალური მოძრაობის ამ დესტრუქციისგან, მაგრამ ეს ჩვენ არ გვანთავისუფლებს იცოდა არის ეს ჩვენ არ გაგვანთავისუფლებს იმ პასუხისგებლობებიდან რომელიც ჩვენ გვაქვს და შესაბამისად სალომე ზურაბიშვილი
ის პრეტენზიები ძირითადად მოდის ჩვენზე, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პასუხისგებლები. საქართველოს პრეზიდენტი თავისი ფუნქციურად არ არის იმ საკითხებზე პასუხისგებელი, სადაც ძირითადი პრეტენზიები მოდის. ამიტომ ეს არის ქართული ოცნების მიმართ პრეტენზიები, რომელსაც ჩვენ არ გაურბივართ, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ ღიად ვისაუბროთ და რომელთა უდიდეს ნაწილს ჩვენ გადავჭრით. ბუნებრივია, შესაძლებელია კიდე დარჩეს რაღაცა საკითხები, მაგრამ ეს არის პროცესი. მთავარი რა არის, ადამიანს კონდეს განცდა სტაბილურობის, ჩვენ უზრუნველყოთ ის გარემო, სადაც ადამიანები განვითარდებიან, მათი ბიზნესი განვითარდება, მათი პირადი კეთილდღეობა განვითარდება, სახელმწიფოს ფუნქცია ეს არის. და ჩვენ ამას გავაკეთებთ. პატიოსნად, წესიერად. თუ ვინმე კორუმპირებული ჩინოვნიკი დასაჯელია, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, აუცილებლად დაიჯება. თუ სადმე პრობლემები არის, ჩვენ არ ვაპირებთ ამ პრობლემების მიჩქმალვას და ამ პრობლემებს ჩვენ საჯაროდ გამოვიდენ და ამ პრობლემებზე ვიმჟელებთ. მე ვფიქრობ არის დრო კონსოლიდაციის, მე ვფიქრობ არის დრო აი ესეთი სახელმწიფოებრივი ხედვის და კიდევ ერთხელ მომბრიტად დავისხე. მე დიდი იმედი მაქვს, რომ პოლიტიკური აი ამარჩევნების შემდეგ პოლიტიკური ლანდშაფტი შეიცვლება და ნაციონალური მოძრაობა ერთი და ნაციონალური მოძრაობა ორი აღარ დარჩება თავარ პოლიტიკურ ძალად და ის ადამიანები, რომლებსაც არის ძალიან ბევრი წესიერების რესურსი, კომპეტენციის რესურსი, თავის თავში დაძლევენ იმ ამბიციებს, რა რის გამოც ისინი დღეს ვერ ერთიანდებიან და უფრო საინტერესო პოლიტიკურ, თქვათ, მოცემულობას. მადლობა, მადლობა, ხვალ ადრე უნდა ავდგეთ თქვენს, თქვენი პარტიის თავმჯდომარესთან მივდივარ ინტერვიუზე, ამიტომ დავასრულოთ ახლა. ლევან გოგიჩაიშვილი, ქართული ოცნების წევრი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენ კი ბატონო.